Ჩერნობილში ერთ-ერთი უდიდესი ბირთვული აფეთქება ყოფილ საბჭოთა კავშირში 80-იან წლებში მოხდა ჩერნობილის ავარიის შედეგად გაჩენილმა რადიოაქტიურმა ღირუბლებმა. მაშინ საბჭოთა კავშირის ევროპული ნაწილი, აღმოსავლეთ ევროპა, სკანდინავია, დიდი ბრიტანეთი და ამერიკის შეერთებული შტატების აღმოსავლეთ ნაწილი გადაიარა. რადიოაქტიური ნალექი 60% მაშინ ბელორუსიის ტერიტორიაზე დაილექა. დაბინძურებული ზონიდან ევაკუირებული იყო დაახლოებით 200,000 ადამიანზე მეტი. ამ მასშტაბის აფეთქება მაშინ საბჭოთა ხელმძღვანელობამ არც მეტი არც ნაკლები დამალა, რამაც ზიანის მასშტაბები კიდევ უფრო გაზარდა. ის რომ საბჭოთა მთავრობა დიდ საიდუმლოს მალავდა, მაშინ გახდა ცნობილი, როდესაც მსოფლიო რადიაციულ ღრუბელზე ალაპარაკდა. რატომ მალავდა ასეთ ფაქტებს მთავრობა და იცნობს თუ არა ისტორია მსგავ საიდუმლო ამბებს? თემით ირინა დოგრაშვილი დაინტერესდა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვერთება. ირინა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის. ჩელიაბინსკში მომხდარი რადიაციული ავარია, რომელიც სამწუხაროდ გინესის რეკორდების წიგნშიც კი შევიდა, ატლანტის ოკეანეში საბჭოთა რაკეტებზე მომხდარი რადიაციული გაჟონვა, რადიაციული ამპულა საცხოვრებელი სახლის კედელში და ყველასთვის ცნობილი ჩერნობილის ავარიის დასაწყისი. მე ხლა სწორედ ამ რადიაციულ კატასტროფებზე გიამბობთ, რომლებიც საბჭოთა კავშირში საგულდაგულოდ იმალებოდა და რომელთა გასაიდუმლოებასაც უამრავი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. პირველი ასეთი შემთხვევა, რომელიც ჩერნობილში 1953 წლის 15 მარტს ნომერ 817 კომბინატში მოხდა, გინესის რეკორდების წიგნშიც კი შევიდა, როგორც ყველაზე დიდი რაოდენობის რადიოაქტიური ნარჩენები. ამ საკითხზე მომუშავე სპეციალისტები დღემდე თანხმდებიან, რომ პირველ რიგში ეს იყო ადამიანების გულგრილობის შედეგი. პირველივე შემთხვევის დროს ქარხანაში დიდი რაოდენობით რადიაციამ გაჟონა. დასხიებას ორი თანამშრომელი შეეწირა და მხოლოდ იმიტომ, რომ კომბინატში სამუშაო არ შეჩერებულიყო და რომ დასხიებას არ შეშინებოდა სხვა თანამშრომლებს, გარდაცვლილი ადამიანების ისტორია შეცვალეს. ანალოგიური შემთხვევა ქარხანაში ზუსტად 4 წელიწადში განმეორდა. შემთხვევა ისევ ადამიანების სიცოცხლის მოსპობით დასრულდა. კომბინატში რადიაციის გაჟონვის ფაქტი ამჯერადაც დამალეს. ამ შემთხვევასაც მალევე დაივიწყებდა ყველა, რომ არა ამავე წლის 29 სექტემბერი ამ დღეს წარმოუდგენელი ტრაგედია დატრიალდა. რადიოაქტიური ნარჩენების საცავი რამდენიმე კონტეინერისგან შედგებოდა და ნარჩენები რომ არ გადახურებულიყო, მასზე წყლით აგრილებდნენ, თუმცა წყალმა ნარჩენები სათანადოდ ვეღარ გააგრილა და მოწყობილობა თანდათან გამოვიდა მწყობრიდან. თავდაპირველად ქარხნის ინჟინერებმა საცავიდან ამომავალი ყვითელი კვამლი შენიშნეს, თუმცა მას ყურადღება არ მიაქციეს. მალევე კონტეინერი, რომელშიც 800 კუბამეტრი რადიოაქტიური ნარჩენი ინახებოდა, აფეთქდა. რადიაცია კი, რომელიც გარეთ აფეთქების შედეგად ორთქლის სახით გამოვიდა, ღრუბლებს შეერია და სულ მალე ჩელიაბინსკში დაიწყო წვიმა, რომელიც რადიოაქტიური იყო. წვიმა კი 25,000 კვადრატულ კილომეტრზე გავრცელდა. რა თქმა უნდა, საბჭოთა ცენზურას ეს კატასტროფა არ გაუხმაურებია. არქივის გასაიდუმლოებული მონაცემებით კი 125,000-მდე ადამიანი დაზარალდა. დაღუპულთა ზუსტი რაოდენობა დღემდე უცნობია. ჭორები დადიოდა, რომ 200-მდე ადამიანი აფეთქების დღესვე გარდაიცვალა. ჩუმად და უხმაურად მოახდინეს 30-მდე სოფლის ევაკუაცია რადიაციული მტვერისა და ორთქლისგან წარმოქმნილი კაშკაშა ნარინჯისფერი კვამლის სვეტები კი ჩრდილოეთის ციალის უცნაურ ნაირსახეობად მონათლეს. ამ შემთხვევიდან ზუსტად 4 წლის შემდეგ საბჭოთა ხელისუფლებამ კიდევ ერთი რადიაციული ავარია საგულდაგულოდ გაასაიდუმლოვა. მიუხედავად იმისა, რომ ეს ფაქტი ატლანტის ოკეანეში მოხდა, მასზე პასუხისმგებლობა სწორედ საბჭოთა კავშირს დაეკისრა, რადგან ის საბჭოთა წყალქვეშა ნავე იყო. ავარია ბირთვულ რაკეტმზიდზე 1961 წელს მოხდა. რეაქტორიდან რადიაციის გაჟონვა დაიწყო. ამ ისტორიაში განსაკუთრებულია 8 საზღვაო ეკიპაჟის ქმედება. მათ მიიღეს ბრძანება, რომ ადგილიდან, საიდანაც რადიაცია ჟონავდა, ფაქტობრივად შიშველი ხელებით უნდა აღმოეფხროთ პრობლემა, რადგან ნავზე არანაირი დამცავი აღჭურვილობა არ იყო. 8-ე საზღვაო ეკიპაჟმა იცოდა, რომ რადიაცია მათ სიცოცხლე შეიწირავდა, თუმცა როგორც ჩანს სხვა არჩევანი არც ბრძანების არც შესრულების შემთხვევაში ექნებოდათ. მომხდარიდან 3 დღეში 8-ე გარდაიცვალა. ამ კატასტროფის მიზეზი რეაქტორის გამაგრილებელი სისტემა იყო, რაც ნავს უბრალოდ არ ჰქონდა, თუმცა ტრაგედია ამით არ დასრულებულა. ნავზე იმ დროისთვის ეკიპაჟის კიდევ 20 წევრი იმყოფებოდა. ყველა მათგანი მომდევნო 2 წლის განმავლობაში გარდაიცვალა. რადიაციამ დააბინძურა ეგრეთ წოდებული K-19-ზე მდებარე ბალისტიკური რაკეტები და ოკეანე გარკვეული პერიმეტრის მანძილზეც კი. შემთხვევაზე იმდროინდელი
ძველი რეჟიმი მკაცრად ასაიდუმლოებდა, ბუნებრივია ეს არ მომხდარა, არ გაშუქებულა არცა. და ისტორია კი, რომელსაც ახლა გიამბობთ, რა თქმა უნდა, ძალიან ემოციურია, როგორც ყველა შემთხვევა, მაგრამ ესაა მაგალითი იმისა, თუ რა შედეგამდე შეიძლება მიგვიყვანოს ადამიანების გულგრილობა. ეს ამბავი 1981 წელს კრემატორსკში მოხდა. ახალაშენებული რაიონის ერთ-ერთ ბინაში 18 წლის გოგონა მოულოდნელად ლეიკემიით გარდაიცვალა. ერთი წლის შემდეგ კი საავადმყოფოში გოგონას 16 წლის ძმა, ხოლო ორი თვის შემდეგ მოზარდების დედა ამავე დიაგნოზით დაიღუპა. დაცარიელებული ბინა სხვა ოჯახს გადასცეს, თუმცა ახალ სახლში გადასვლიდან მალევე ამ ოჯახის არასრულწლოვანი ვაჟიც ლეიკემიით გარდაიცვალა. არავის გასჩენია ეჭვი, რომ ორი ოჯახის ტრაგედია ერთმანეთს ჰგავდა. ექიმები ყველა შემთხვევას მძიმე მემკვიდრეობას მიაწერდნენ. ინფორმაციის დამალვასთან ერთად კიდევ ერთი ხერხი იმდროინდელი წყობაში, ერთ ხელს გამოიყენებდნენ იმდროინდელ წყობაში. ეს იყო ამბის ლეგენდებად გადაქცევა. ძალიან მალე გავრცელდა ამ შემთხვევაზეც ლეგენდა, რომ ბინა დაწყევლილი იყო და მობინადრეებისგან ვამპირივით იწოვდა ენერგიას, თუმცა რეალობა გაცილებით შემზარავი აღმოჩნდა. გარდაცვლილი ბიჭის სიკვდილამდე ცოტა ხნით ადრე ბავშვის ოთახში კედელზე ხალიჩა დაკიდეს. შვილის გარდაცვალების შემდეგ მშობლებმა შეამჩნიეს, რომ ხალიჩა ერთ ადგილზე ამომწვარი იყო. გარდაცვლილის მამა დაეჭვდა, რომ რაღაც უცნაური ხდებოდა და პოლიციაში განაცხადა. მან აიძულა სამართალდამცავების სასწრაფოდ დაწყებულიყო გამოძიება. როცა ბინაში მისულმა სპეციალისტებმა რადიაციის წამზომი ჩართეს, ისინი თავზარდაცემული გამოვარდნენ და ბრძანება გასცეს, სასწრაფოდ მოეხდინა საცხოვრებლის ევაკუაცია. რადიაცია სახლში ასჯერ აღემატებოდა დასაშვებ ნორმას. ექსპერტებმა იმ ადგილას, სადაც ხალიჩა იყო ამომწვარი, კედელში დამარხული კაფსულა აღმოაჩინეს, რომელშიც ძლიერი რადიაქტიური ნივთიერება ცეზიუმ 127 იყო მოთავსებული, რაც რადიაციის სასიკვდილო ზომას უდრიდა. გამოძიების შედეგად გაირკვა, რომ 70-იან წლებში კარანსკის გრანიტის კარიერში, საიდანაც იგზავნებოდა ბლოკები კრემატორსკის ახალ მშენებლობისათვის, დაიკარგა ანალოგიური კაფსულა. სავარაუდოდ სწორედ ის კაფსულა მოხვდა ერთ-ერთ ბლოკში და ასე აღმოჩნდა იმ საბედისწერო სახლის კედლებში, რომელიც ორი ოჯახის ტრაგედიით დასრულდა. კაფსულის აღმოჩენიდან ამავე სახლის 6 მაცხოვრებელი ლეიკემიით გარდაიცვალა, ხოლო 16 დაავადდა. ამ შემთხვევაზე პასუხისმგებლობა დღემდე გაურკვეველია, ვის დაეკისრა, თუმცა მაშინ ხალხში სულ სხვა, უფრო ზღაპრებთან მიახლოებული ისტორია გავრცელდა, რითიც თავიდან აირიდეს სტატუსი, რომ საბჭოთა მასალები უხარისხო და ადამიანების სიცოცხლისთვის საშიშიც კი იყო. ირინა, ერთი კითხვა აუცილებლად უნდა დავსვათ. მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა მთავრობა ცდილობდა ლეგენდებით, ისტორიებით, ზღაპრებით შეეფუთა ის საიდუმლო ტრაგიკული ისტორიები, მაინც საიდუმლოდ არ დარჩა და საბოლოოდ ყველაფერი გაერკვა. თუმცა საინტერესოა, არის თუ არა რახან ამ თემაზე იმუშავე კიდევ ისეთი რამ საიდუმლო, რაც დღემდე არ ვიცით და არის პასუხგაუცემელი? გოდერძი, ბუნებრივია, შეხედოთ ამ თემაზე მუშაობის დროს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი დეტალი აღმოვაჩინე. მოგვიანებით ჩვენს მაყურებელს ამის შესახებაც ვუამბობ. ერთი განსაკუთრებული, შეუძლებელია არ შევეხოთ ჩერნობილის ამბავს. მე ახლა არ მოყვები იმ დიდ ტრაგედიაზე, რომელიც დატრიალდა 1986 წელს, თუმცა ერთი ასეთი დეტალი არის. ახლა მაყურებელი ხედავს კადრში, აფეთქების დროს დასხივებული ტექნიკა იყო განთავსებული გარკვეულ ტერიტორიაზე, რომელიც 20 ჰექტარი იყო და სხვადასხვა პერიოდში არის ეს ფოტოები გადაღებული და ერთ დღესაც აღმოაჩინეს, მოკლედ, რომ ტერიტორიიდან ეს დასხივებული ტექნიკა გაქრა. ოფიციალური დოკუმენტები არ იძებნება. მე ძალიან დიდხანს ვარკვევდი ამის შესახებ ინფორმაციას და არ არსებობს რეალურად ამის შესახებ დოკუმენტი, თუსაც წავიდა ეს ტექნიკა და სამწუხაროდ ჟურნალისტურ გამოძიებებში და სპეციალისტებიც ვარაუდობენ, რომ სწორედ ეს ტექნიკა შეიძლება ყოფილიყო გამოყენებული შემდეგ. შესაძლოა ეს გამოყენებული ყოფილიყო შემდეგ. სხვა შორის არ გამოვრიცხავ არც მე, იმიტომ რომ მე მაგალითად ჩერნობილში ვარ ნამყოფი გადაღებაზე და იყო, არის ერთ-ერთი ვერსიით, როდესაც ჩერნობილის აფეთქება მოხდა და დამალა საბჭოთა ხელისუფლებამ და რამდენიმე დღე ევაკუაცია არ მოახდინა სოფლების და ქალაქებში მცხოვრებელი ადამიანების, მაგრამ ერთი ტექნიკასთან დაკავშირებით უნდა ვთქვა, რომ რამდენიმე დღის შემდეგ ადგილობრივი მცხოვრებლები ზუსტად იმ ტექნიკით გაიყვანეს, რომელიც უკვე რადიოაქტიული ნივთიერებებით იყო ისედაც დაბინძურებული, რაც რა თქმა უნდა არაფრით არ შეიძლებოდა. მოკლედ, ძალიან საინტერესო კვლევით და საინტერესო თემა. ძალიან ბევრი ამბავი გავრცელდა, რომ შავი ზღვიდან მოდიოდა ეს ღრუბლები და სწორედ ამ ღრუბლების მეშვეობით გაიხსნა ეს საიდუმლო, იმიტომ რომ იქ მოხდა
რეალურად რა, რომ 9 მაისის ღონისძიებისთვის ემზადებოდა საბჭოეთი და ყველა გააჩუმეს, საიდუმლო შეინახეს ამბავს. არ უნდა გადაეხოთ 9 მაისის ზეიმი ამას. ზეიმი არ უნდა გადაეხოთ და ხალხი გამოიყვანეს შეულებრივად დაბინძურებულ ჰაერში. დიდი მადლობა ირინა დოგრაშვილს, ამომწურავი მიმოხილვისთვის.